25 წელია საკუთარი საფუტკრე მეურნეობა აქვს ვარძია ლივანე ხიჭაკაძის. გასულ წელს თანამოაზრეებთან ერთად კოოპერატივი ვარძია დააფუძნა და კოოპერატივების სახელმწიფო პროგრამაში ჩაერთა. 14 კაცი ვართ. 6 კაცი ახალი ფედა მეფუტკრე მყავს, ისაც უკვე 4-5 10 ძირი ყავთ. ეს მე ვიღეთ 100-120 ცალისკა. Რომელიც ჩვენ დავამზადეთ თვითონ და ჩვენ ჩემსახელოსნოში დამზადე და მეფუტკრეობისთვის საჭირო ინვენტარის დასამზადებლად ივანე ხიჯაკაძე საგრანტო კონკურსში ჩაერთო. ის პროექტის აწარმოი საქართველოში გამარჯვებულია. გამოვიდა და გამოგეცადა ჩვენ თავი რამდენად მსათ ვიყავით ამ გრანტების წინ და ამ საქმეში ჩამოვლებავით და დაწერეთ მეფუტკრეობაზე. მეფუტკრეობის ინვენტარის წარმოება პირბადეების კერვა, ბალიშების კერვა. გაგვიმართლა მე ვიღეთ ეს გრანტი. დაანებეთ თავი ამ სოციალურ დახმარებას. 1000 პროგრამები არის სოფლის მეურნეობაში. უნდა შექმნათ ეს კოოპერატივები და 20-30 ტონა თაბლი როგორ ხდება ერთნაირი და ვიქნებით 10-11 კაცი გეიყიდება და მოგებაც მეტი ვიქნება. ინტერესიანი მეფუტკრე წელს ევროკავშირის პროგრამა ნპარტში ჩართვას გეგმავს. ძირითადად აფინანსებენ თაბლის ჩამოსხმა, შეფუთვა, ყველანაირი ტექნიკური რეგლამენტის დაცვა, რაც ევროკავშირს საჭირო არის. ეს ყველაფერი ჯდება მიახლოებით გათვლილი აქტივად 40,000 ევრომდე. დაფინანსდნენ ჩემამდე კოოპერატივები და ნელ-ნელა მიყვებიან საქმეს და ალბათ ჩვენც წელს მივიღეთ მონაწილეობას და დარწმუნებული ვარ, დაგვაფინანსებენ.